მინდა მოგილოცოთ ეროვნული დრამატურგიის მე7 საერთაშორისო ფესტივალის მიმდინარეობა. რა თქმა უნდა, მიხარია ძალიან, რომ ეს უკვე ერთგვარ ტრადიციათი იქცა და სამცხე-ჯავახეთი, მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრი მასპინძლობს ამ შესანიშნავ საერთაშორისო ფესტივალს. ჩვენი რეგიონისთვის ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან ეს გაზრდის კიდევ უფრო მეტად ჩვენი კუთხის პოპულარიზაციას. ჩვენს ქალაქში მიმდინარეობს ფესტივალი, ქართული დრამატურგიის ფესტივალი, და ეს ფესტივალი მოგახსენებთ არის ძალიან მნიშვნელოვანი არამარტო რეგიონისთვის, არამედ თვითონ თეატრის მსახიობებისთვის, ნუ ზოგადად დასისთვის, ჩემთვისაც როგორც მხატვრისთვისაც. ჩვენთვის ყოველთვის სასიხარულოა მონაწილეობა მივიღოთ დრამატურგიის ფესტივალზე, ქართული დრამატურგიის ფესტივალზე, და ჩვენთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია ახალციხე, ეს ქალაქი, ახალციხელი მაყურებელი რამოდენიმე სპექტაკლი მაქვს განხორციელებული ამ თეატრში,